მუსიკალური ბათუმი ათენში ამ სახელწოდებით ბათუმის სახელმწიფო მუსიკალური ცენტრის სიმფონიური ორკესტრისა და სოლისტების გალა კონცერტი ხვალ საბერძნეთის დედაქალაქ ათენში გაიმართება. ოლიმპიას მუნიციპალური მუსიკალური თეატრის მარია კალასის საკონცერტო დარბაზში სიმფონიური ორკესტრი დავით მუქერიას დირიჟორობით მსმენელის წინაშე მრავალფეროვანი პროგრამი წარსდგება, ხოლო შემსრულებლების მიერ შესრულდება ცნობილი ქართველი კომპოზიტორების შედევრები. ქართული კლასიკური მუსიკის საღამოს საქართველოს საბერძნეთის მეგობრობას და დიდი მაესტროს ოდისეი დიმიტრიადის ხსოვნას მიეძღვნება. ღონისძიება აჭარის კულტურის სამინისტროს ორგანიზებით საბერძნეთში საქართველოს საელჩოსა და ათენის კულტურის ცენტრის ოპანდას მხარდაჭერით იმართება. პროექტის მიზანი ქართული კულტურის პოპულარიზაცია და საერთაშორისო არენაზე აჭარის რეგიონის პოზიციონირებაა. შესრულებული იქნება კერესელიძის, ლაღიძის, კვერნაძის, ნილორავას, ვიქტორ დოლიძის, ფალიაშვილის ნაწარმოებები, პოპულარული ნაწარმოებები 800 კაციანი დარბაზი რამოდენიმე დღით ადრე გაიყიდა ყველა ბილეთი. მათ შორის არის ძალიან დიდი დიასპორა ქართველებისა. საქართველოს საელჩო რა თქმა უნდა მიესალმება ამ შესაძლებლობებს, რომლებიც დარწმუნებული ვარ კიდევ უფრო გააძლიერებენ ურთიერთობას საბერძნეთსა და საქართველოს შორის განსაკუთრებით კულტურის მიმართულებით. დარწმუნებული ვარ ხვალინდელი კონცერტი წარმატებით ჩაივლის და ადგილობრივი საზოგადოება და ჩვენი სტუმრები იქნებიან ნასიამოვნები. 25-26 ოქტომბერს